ქვემო ქართლის საქართველოს ერთ-ერთი ისტორიულად უმნიშვნელოვანესი მხარეა. Სწორედ ეს არის ის რეგიონი, რომლის არტეფაქტებით ქართველთა ევროპულ იდენტობას უფრო მკაფიო კონტურებს ცენს. ეს ის მხარეა, სადაც თითოეული ძეგლი, ეკლესია, მონასტერი, ყოველი ჩუქურთმა ქართული მდიდარი კულტურის გამოძახილია. ქვემო ქართლი ოდითგანვე ქვეყნის ძლიერების მტკიცე საყრდენად მოიაზრებოდა. ამიტომაც ქართველი მეფეები დიდ ყურადღებას უთმობდნენ მას. ვახტანგ გორგასლის საეკლესიო რეფორმისას 12 საეპისკოპოსოდან 4 ქვემო ქართლში დაარსდა, რაც რეგიონის დიდ მნიშვნელობაზე მიუთითებს. საქართველოს ტერიტორიაზე უძველესი ქართული ქრისტიანული კულტურის ადგილსამყოფელი მდინარე ფოლადაურასთან ახლოს მდებარე ბოლნისის სიონია. თავად ეს ფაქტი, რომ ქვემო ქართლში ასეთი მნიშვნელოვანი ადმინისტრაციული, საეკლესიო, სულიერ და კულტურული ცენტრი არსებობდა, მეტყველებს იმაზე, თუ რამდენ მნიშვნელოვანი იყო ეს რეგიონი ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრიობ თუ სულიერ ცხოვრებაში. ტაძარი არაერთხელ გაიძარცვა, გადაიწვა, თემურლენგის შემოსევების დროს ტაძარი დაწვეს. იქ 500 ბოლნელი ჩაკეტეს, იმიტომ რომ ხალხმა ბოლო თავშესაფარი პოვა ტაძარში და გარედან მოუკიდეს ცეცხლი დაწვეს. როგორც ამბობენ, აი ფაქტიურად მოწამეების, რა თქმა უნდა, მოწამეების, რომელთა სახელებიც სამწუხაროდ არ ვიცი, წმინდა ნაწილები, ნეშტები საძვალეში, ანუ სამკვეთლოს ქვემოთ, აი ძველ კრიპტაში იყო შემორჩენილი, მაგრამ კომუნისტური მართველობის დროს სამწუხაროდ ისინი გაიტანეს. მეხუთე საუკუნის მიწურულიდან დაიწყეს საქართველოში ნამდვილი ბაზილიკების შენება, თუმცა ეს ბაზილიკებიც სავსებით თავისებურია. ამ შენობათა პირველი და ყველაზე შესანიშნავი ნიმუშია ბოლნისის სიონი, მრავალმხრივ საყურადღებო სახელგანთქმული ძეგლი, რომელსაც თავისი ისტორიული და მხატვრული შინაარსითაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ძველ ქართულ ხუროთმოძღვრებაში. ბოლნისის სიონმა ეს 1500-ლოვანი გზა გაიარა. არაერთი სისხლი, არაერთი ცრემლი, არაერთი ლოცვა, არაერთი სასიხარულო თუ სამწუხარო ეპოქები ჩვენი ქვეყნისა და კონკრეტულად აი ამ ხრისა, ეს არის სამხრეთი მხარე მოგეხსენება ჩვენი ქვეყნისა, უძველესი საბარათიანო, საორბელიანო, სამხრეთის კარიბჭე და სწორედ ბოლნისის სიონის ირგვლივ, შემიძლია ვთქვა, ვითარდებოდა მაშინდელი ადმინისტრაციული და სულიერი და კულტურული ცხოვრება, ის გახდა ცენტრი. ბოლნისის სიონის ნახვისას თვალს ერთფაშადვე იტაცებს მისი ფერი. მთელი ბაზილიკა იშვიათი ძალისა და ურყეობის შთაბეჭდილებას ქმნის. აქ ძალაუნებურად გიპყრობს პირველყოფილი ჰეროიკული სიმარტივე და ლაკონურობა. მიუხედავად მასიურობისა და ძალისა, ეს თვალის მომჭრელი კედლები თითქოს სიხალისეს აფრქვევს. საქართველოში სიონის სახელწოდების მრავალი ტაძარი არსებობს და ყოველი მათგანი ღვთისმშობლის მიძინების სახელობისაა. მათგან ერთ-ერთი განსაკუთრებით ისტორიული მნიშვნელობისაა ბოლნისის სიონის ტაძარი. თვითონ სახელწოდება სიონი ებრაულია და ქართულად ნიშნავს მზიანს და ეს სახელწოდება მომდინარეობს იერუსალიმში წმინდა მთის სახელწოდებიდან. ბოლნისის სიონის სამნავიანი ბაზილიკაა, რომელიც საქართველოს პოლიტიკური და კულტურული აღმავლობის ხანაში აშენდა. მას შემდეგ, რაც ვახტანგ გორგასლის მოღვაწეობისა და ბრძოლის შედეგად ქართულმა ეკლესიამ მსოფლიო პატრიარქთაგან დამოკიდებულებას თავი დააღწია. მშენებლობის მოთავე და ინიციატორი იყო დავით ეპისკოპოსი, რომელიც 506 წლის დვინით საეკლესიო კრებაში მონაწილეობდა. იმ 23 ქართველ ეპისკოპოსთა შორის, რომლებმაც ხელი მოაწერეს კრების დადგენილებას, დავით ეპისკოპოსი მეხუთე ადგილზეა. ეს სია იერარქიულ რიგს იცავს და ბოლნელი ეპისკოპოსისა და მისი ეპარქიის მოწინავეობაზე მეტყველებს. ბოლნისის სიონი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბაზილიკაა საქართველოში, რომლის კედლებმაც არაერთი უძველესი წარწერა შემოგვინახა. ერთ-ერთი მათგანი სიონის ჩრდილოეთ კედელზე მარცხენა შესასვლელის თავზეა განთავსებული და სწორედ ამ წარწერის მიხედვით ვიგებთ, რომ ბოლნისის სიონის აშენება დაწყებულა პეროსის მეფობის მეოცე წელს და დასრულებულა 15 წლის შემდეგ. ბოლნისის სიონის ასევე ჩრდილოეთ კედელზე მარჯვენა შესასვლელის თავზე მოთავსებულია მეორე წარწერა, რომელშიც მოხსენიებულია კიდევ ორი უცნობი პირი. ბოლნისის სიონის კიდევ ერთი წარწერა ტაძრის აღმოსავლეთ ფასადზე ამ ადგილას საკურთხევლის სარკმლის თავზეა მოთავსებული. ამ წარწერიდან ვიგებთ ინფორმაციას ტაძრის ამშენებლის შესახებ და ეს იყო დავით ეპისკოპოსი.
დროთა განმავლობაში ძეგლი დაზიანდა, დაინგრა ჩრდილოეთის თაღებიანი სტოა გალერეა. 1624 წელს სპარსელების შემოსევისას ძლიერ დაზიანდა კამარები და ნაწილობრივ დასავლეთის კედელი. მთელი ზემო ნაწილი კამარები თურთდა, სხვა დაზიანებული ნაწილები უმეტესად აგურით აღადგინეს მე-17 საუკუნის პირველ ნახევარშივე, მარიამ დედოფლისა და როსტომ მეფის ბრძანებით. მე-17 საუკუნის ბოლო ათეულ წლებში ბოლნელმა ეპისკოპოსმა ნიკოლოზმა ეკლესია კვლავ შეაკეთა, მოახატვინა და ამის გარდა გვერდით სამრეკლოც ააშენა გიორგი მე-11-ის ბრძანებით. ტაძარი თავისი ფორმითა და თავის სიდიდით იმას მიგვანიშნებს იმაზე, რომ ეს იყო თავის დროზე მე-5 საუკუნეში აქ იყო ჭიდრო დასახლებული ქართველობა და იყო სასულიერო საგანმანათლებლო ცენტრი. ადგილას ესეთი დიდი ტაძარი აშენდა მე-5 საუკუნეში. დროთა განმავლობაში მიწისძვრის გამო იყო ჭერი ჩამოქცეული მე-17 საუკუნეში. როსტომის მეუღლემ მარიამ დადიანმა, დედოფალმა მარიამმა ჩაუტარა რესტავრაცია. ბოლნისის სიონში გაჩაღებული იყო მწიგნობრული საქმიანობა. ცნობილია ბოლნელ ეპისკოპოსთა ინიციატივით დამზადებული ხელნაწერები. მე-18 საუკუნის დასაწყისში ბოლნისის საეპისკოპოსო გაუქმდა, რადგანაც ადგილობრივი მოსახლეობა მძიმე ისტორიული ხვედრის წყალობით გაუთავებელი რბევა აღხრების შედეგად შეიცვალა. 1702 წელს თბილელი ეპისკოპოსი უკვე თბილელ ბოლნელად იწოდება. მე-18 საუკუნეში ბოლნისი არაერთხელ დაურბევიათ ლეკებს. მემატიანეები მოგვითხრობენ სისხლისმღვრელი ბრძოლის ამბავს. ტაძარი დაკეტილი იყო, ზუსტად არავინ იცის, რამდენი ხანი ბოლო საუკუნეების განმავლობაში. რახან ტაძარს პატრონი არ ყავდა და სახურავიდან წყალი ჩადიოდა, ფაქტიურად კარები არ ჰქონდა მას და არც გალავანი მორღვეული იყო იქ. საქონლის საძოვრად იყო ქცეული. ტაძართან, როგორც მცველი და მომლელი, ასე ვთქვათ, პატრონი ძეგლთა დაცვის სამსახურის მიერ კომუნისტების პერიოდზეა საუბარი, დაახლოებით 50-იანი 60-იანი წლებიდან დადგენილი იყო ერთი უკრაინელი ქალბატონი. ევგენია ერქვა მისი საერო სახელი და მერე ჩვენ ავკვეცეთ მონაზვნად უკვე ხცოვანებაში სიბერეში და დედა მარიამი. ფაქტიურად აი ბოლნისის სიონის ბოლო ათწლეულების ასნაირი მოულა პატრონობა და ყურადღება აი ამ დედა მარიამს უკავშირდება და იქვე ცხოვრობდა ტაძრის ჭიშკარი და მისი ჭიშკარი ერთმანეთს უყურებდნენ. ეზოთა ის, ასე ვთქვათ, რაც შეიძლება კიდევ ყურადღებას აქცევდა ერთი ქალბატონის ადამიანის რაც შეეძლო. ბოლნისის სიონის შესახვლა ჯერ კიდევ 1916 წელს დაიწყო. 1926-1927 წლებში კი ბოლნისის გასაწმენდად და გამოსაკვლევად საგანგებო ექსპედიციის მიერ მნიშვნელოვანი სამუშაოები ჩატარდა, რისი მოთავეც იყო აკადემიკოსი ივანე ჯავახიშვილი. ამ დროს ძეგლის გარშემო ტერიტორია მიწისგან გასუფთავდა, გამოჩნდა შენობის დაფარული ნაწილები და მანამდე უცნობი ფრაგმენტები, მათ შორის სამშენებლო წარწერა, რომლის მიხედვითაც მოხერხდა სიონის ზუსტად დათარიღება. საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულების თანახმად 2006 წლის 7 ნოემბერს ბოლნისის სიონს ეროვნული მნიშვნელობის კულტურის უძრავი ძეგლის კატეგორია მიენიჭა. ბოლნისის სიონში პირველად ქართულ არქიტექტურაში გვხვდება რელიეფური სკულპტურული გამოსახულებები, ხარისთავი, სხვადასხვა ფრინველი და ცხოველი, რომლებიც წინარე ქრისტიანულ ხანასთანაა დაკავშირებული, მაგრამ შეთვისებულია ქრისტიანული სარწმუნოების მიერ. ტაძარში ასევე გვხვდება ქრისტიანული სიმბოლოს, ჯვრის სხვადასხვაგვარი გამოსახულებები. ერთ-ერთი მათგანი ბოლოებ გაფართოებული ჯვარი წრიულ ჩარჩოში ბოლნური ჯვრის სახელითაა ცნობილი. ასევე ბოლნისის სიონი ყველას გვახსენდება, როგორც ბოლნური ჯვარის სამკვიდრებელი, აქედან მიიღო წრეში ჩასულმა აყვავებულმა ჯვარმა სახელწოდება. და ეს ჯვრის ასეთი სახეობა, რომელიც მარადისობის სიმბოლოა და ქრისტეს ადამიანური გამოხსნის სიმბოლოა, შემდგომ ყველგან გავრცელდა და სწორედ აი სახელწოდება თავად ბოლნური ჯვრისა აი ამ ტაძრის კედლებზე არის აღმოჩენილი და დღესაც ეს ჯვრები არის ავთენტური სახით შემორჩენილი. ბოლნისის სიონი თავისი არქიტექტურით, ორნამენტებით, რელიეფური ქანდაკებებით ერთ-ერთი გამორჩეული ნაგებობაა საქართველოში.
1989 წლიდან ბოლნისის სიონი მოქმედი ეკლესია და ბოლნელ ეპისკოპოსთა საკათედრო ტაძარია. ის საერთაშორისო მნიშვნელობის ისტორიული ტაძარია, რომელიც იუნესკოს წიგნშია შესული.